ვიძინა საპარატმა ლარიანი ჩაუყლაპა. აბა ნახოთ რა აპარატი. ეს მუშაობს ეს ხო? ესე იგი მუშაობს. აბა ერთი გავსინჯოთ რა აპარატი მოგვიტანეს ოცნების ოფისში. ესე იგი ჩაი არ გვინდა. აა რძე არ გვინდა ამოვიდა ყელში. ამერიკანო გამორიცხულია. ეს დასავლეთ ამერიკა მეზიზღება. ლატე არ ვიცი. იყოს კაპუჩინო. ლარიღისთან თან მოდის თურმე რძე არის, შიგნით თან არის ყავა. ანუ ერთლარად ორ პროდუქტს ყიდულობ. საჩემოა. აბა იყოს კაპუჩინო. აბა დაველოდოთ. არის მან მიმე. სადარი ჩემი ყავა. სადარი ჩემი ყავა. ან ყავა დააბუნე, ან ჩემი ლარიანი. მე ლარიანი უფრო მაწყობს. დააბუნე ლარიანი გეუბნე მე შენ. გესმის შენ? დამიბრუნე ჩემი ლარიანი გეუბნები. ხალხო! არავინ არის აქ? დააბუნე ჩემი ლარიანი გეუბნები. აპარატს ერთი წამი რა ხდება? ვაი! ბატონო ვიძინა ისა რა ხდება? ვისია ეს აპარატი? ლარიანი ჩამიყლაპა. არაუშავს. ჩემი ლარიანი ჩამიყლაპა ამ აპარატს. არაუშავს ბატონო ვიძინა. გასკი არაუშავს, კაცო. შენ რა ისაც ჩემ ადგილას? ახლავე დააბრუნე ჩემი ლარიანი გეუბნები მე შენ. ხალხო უშველეთ რა. დააბრუნე ლარიანი მე შენ გეუბნები. არ ვიცი ბატონო ვიძინა ახლა რა. მეზე. დავი დაიხრიგინე, დავი. დააბრუნე ლარიანი გეუბნები. ვიყრილ მეზე ბატონო ვიძინა რა ხდება აი. ლარიანი ჩამიყლაპა. ჩემი ლარიანი პირადი საკუთრება ჩამიყლაპა აი ამ აპარატმა. აი მე პერდი მიჭკლებ. ჩემი ლარიანი ჩაყლაპა გეუბნები მე შენ. მიმიში ბატონო ვიძინე ხე. მიმიში ეს თუ დავა დისკოტორი ხე. აბა მიდი. აბა მიდი. იგი ჩაი გი გავთანაბდით მიდი. თანემში მიყვრი ბიჭო ხე მიდი. შენ წაიდმე აი ზე ხარა ჩეკლები და მიჩა ისე ჩამოყლაპე ბიჭო ხე. ჰა? თუ გინდა ხე ბიჭო თალები გამოგიღო და გამოგაცანო ბიჭო ე. რა რას ამბობ? არიძლევა ბატონო ვიძინე. არიძლევა? არიძლევა. გასკი არიძლევა. დააბრუნე ჩემი ლარიანი გეუბნები შენ. ახლავე დააბრუნე ჩემი. დააბრუნე. დააბრუნე. წამოგაწყეთ ეგ. დააბრუნე და გეუბნები ვიძინე დააბრუნე ლარიანი. თან ხო იცი? ჩემი კი არ იყო თვითონ. ირადად ვატყუებ მაინც ამას. ხალხის ბიუჯეტიდან რა ვიხი? არ უნდა იყოს ამ ახوار აპარატმა რომ წარფეული წარფე არ შეიძლება? რა თაობა მოდის? სადაა სადაა წყვეს? რა შეგრების აპარატებია? რა არის ეს? რა საწამი თაობა მოდის? ბატონო ვიძინე, რა რა, ვაფშე პარტიის არ წემე, რა არ უბრალოდ თაობა ზეთ პატარა თაობა ეს. მარტო ვიძინე, ვაფშე არ წემე კიდე პატარა. აუ მერები მომეჭერა და დააბრუნე ბიჭო. მერები მომ. აბრუნებს. ეგა ცეში მერე. აჰ ბიჭო. აუ ბატონო ვიძინე. და თვითონ და კაპუჩინო ბიჭო, მაგ ფასად აჯამეთის დღეს ვიყიდი ეგერ ლარა. აუ მართალი ხარ ბატონო. და თვითონ ეს ორგანიზმი აი შეგაცდეს ხო იცი ადამიანს ეხა წელიწადში ერთხელ რაღაცა მოგინდება კაცს. აუ მართალი ვიცი დაებრუნე ბიჭო, რაღაც დაებრუნე მათის იდეები დაებრუნე ბიჭო. რაღაცა უნდა მოიფიქროთ. გავზუყნი ხე ამას ბატონო ვიძინე რა. რაღაცა უნდა მოიფიქროთ რა ბატონო ვიძინე. ერთი დამინა პერეკოს ბატონო ვიძინე თუ ნე მოს პოლიტიკოსებს ბელა ბელა. რა და ვიზა ამას დავილა პარაკო? არ მოდის კონსტრუქციულ დიალოგზე, არ მოდის ირაკლი გეუბნები მე შენ. არ მოდის დიალოგზე, არ მოდის. მე ვიმირო ბატონო ვიძინე. გედ მივიმირო. ანუ მოვიცხინო? იმში. აა ეხა ნავღელდი. მოდი დავხედე და ცივილურად დავილაპარაკოთ. ესე იგი, შენ თუ ამ ლარიანს დამიბრუნებ, ჩემ ლარიანს. მე შენ გპირდები რომ 2023 წელს ისეთი აპარატი იქნება რომ შეიძლება შენმა ჩამოსხმულმა კაპუჩინომ ევროპაც გააოცოს. საოცარი აპარატი იქნება. მე ხვდები რომ გავასწრებ მართვის ყველა ხარვეს და შენი ჩამოსხმული კაპუჩინო იქნება საოცარი დედამიწას. მეთელი. აბა ჩამოასკი ახლა დაიბრუნე. მეთელი, მეთელი. დაბრუნდა მე იმ ფაიზღდაზე. დაბრუნე. აშუბა. აშუბა არ მოდის. აღარ მოდის დიალოგზე ამ ამას ახლა შეგადე. გამიშვი. რა მოგივიდები? კაი ბატონო. გამიშვი. კაი ბატონო. გამიშვი. ბატონო მიდი, კაი. გეხოცე მიდი. კი, ახვარ ხერ ბიჭო ის. ვიცი პული ჩაკლავე. დააბრუნე გეუბნები. ბატონო მიდი, დაშინი, დაშინი. გეხოცე. გეხოცე მიდი. მიდი თუ დი. გამიშვი. ერთი წუთი ბატონო მიდი. ერთი წუთი ბატონო მიდი. ვიცი პული ჩაკლავა ბიჭო. ის გაუბედა. ხალხს არაფერ გაუბედი, აპარატმა როგორ გაუბემ გამიბედა ესეთ რაღაცა. მოწელი არაფერ გაუბედია ხალხს. რა იგი გაუხრიტე დაუხრიტე ვაფშე ჭიქებს დაუხრიტე ვინ? რა არის?
ამ მარტო მე ჩამიკლა მამ ტელოფიში ის ეგარ ბიჭო ჩამოიცხა ჩოლებლოთ მე დემიძე მე დავინახი გუშინო ალაძის ჩავკლა ალაძის ჩავკლა ალაძის ჩავკლა რამდენარი ჩავკლა ხუთლარიან შეცულ ეგრევი შეცულ სენსიტიური ხუთლარიან შეცულ მინა შეცულ აჰა ესე იგი ალაძის გაპარსო თამან დამასრო ესე იგი ეს ყოფილა რაც ყოფილა ხო და მე არაფერი წარმოადგე ხო გამიშვიეთი ამას ახლა ჩამოაგდე გეუნე მე შეცულ ჩამოაგდე გეხვიწები არ ღირს ლარიანად ნელივიცი ბატონმიძე დამშნონი ყო ხა თქვენ შეგიძლიათ ლარიანები აი ბატონმიძე შენი პირდან მოდის ეს სიტყვები აი ბატონმიძე ხო რა ერთი აბა შემახსენე ოლიგარქებს რა დევიზი გვაქვს აი მილიონზე დააგდება ერთი ლარიც მილიონი აღარ ეს მილიონზე და მილიარდზე 10 ლარი უწევს გედავ რა ხელს ხაობა აჯამეთ აუ შენი დიდი 10 ლარი რომ შეუჭენ გამოდი გაჩერდი გაჩერდი ამოვიდეს იქნება გაჩერდი არ გინდა ხეს აგრესია კაცო რაღაცნა მოვიჭიროთ რა ბატონო მიდი ხეს არ ეგრე რომ არიანები ჩაყაროს მაშინ იყე იგი რა უნდა რაღაცნა მოვიჭიროთ რაღაცნა გავაკეთოთ რა მოიფიქრე აღარ შემიძლია მე აკვე ნერვებზე ვაყოლე კაცო თითი ფიქრო ოფს მო ადამიანი აღარ ვარ გივარ კაცო აი მოიცე თითი თითი ჩამოუშ ლარიან გეურე მე შეიძლება ბოლოჯერ გეუბნები იცოდე. ჩამოუშვი ჩემი ლარიანი. ლარი მომეცი. გამომეთ ბატმინი. მომელი მომ აი სულ ეს რა არის? ამომიტანი. ეხლა რე ბატმინი, ეს დაიფალი თავზე. ხიქი ედგარი ხიქი ეს მომეცი ბატმინიზე. აბა. კარგი, კარგი დაიფარი ბატმინიზე ხიქი. კარგია. საკაიფოდი. მინა საკაიფოდი. მიშველი ის. გინდა მეძინოს მაიც სულში ვიზიხა მინე სულში ვიზიხა მინე თვალს ავახელ ზე წამწამზე ვიზიხა მინე წამწამზე ასი გზავნავს ასივე შენსკენ მოდის მინე გაგიჯებულია მაგრამ ჩემი ლარიანი არ მოდის აბა დენდრო პარკში ნახე ვინა ვარ ზენ ნაგერიჯი მართლა დაანა საკაიფოდ აბა სოლო ლაქში ნახე ვინა ვარ ნახე რა ნახე რა აბა, ჭორილაში ნახე ვინა ვარ? აუ ძენ. აბა, შენა, ჭორილელი გიჟოა, გაგიგონია? ხოდა, ჩემი ლარიანი მომეწდორე, მალე გაიგებ ვიცავა. დაბრუნი. გამოდი. გამოუშვი რაღა. ტუტუც. ჩემი ლარიანი მაინდა ტუტუც. აჩება, ბაშობა, არფეს აჩება. აუ ბატონო ბიძინა კარუჩი ყელში ამოვიდა რა აუ ამას რა სუზავ ხა ბატონო ბიძი შენ კი არა მე უზავ და მელოდი შენ მე ახმარო იმი დაბრუნე ბატონო დაბრუნე ჩემი ლარიანი განედი დაბრუნე ლარიანი გადმოაგდი შენ ხიკენი გაურე გადმოაგდი შენ ხიკენი აგდედის კატურეთ შენი სენსიტიური გადმოაგდე დროს გეუბრები შენ დაბრუნე ჩემი ლარიანი გადმო ოჩა ირაკლი გადმოაგდო ჩემი ლარიანი ირაკლი ერთი ლარი ხედა მაინც დავაბრუნებინე ჩემი ლარი არ შევარჩინე მაინც აბა რავა წამოდი ახლა ჩემო ირაკლი ამ ლარიანი აჯამეთ ისწრებიდი